ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს, ერთიან საქართველოს, ჩვენ ურთიერთობას, ჩვენ სიყვარულს, უკან დაბრუნებას. მე აბსოლუტურად იმედი მაქვს იმისა, რომ მომავალ წელს ეს თბილისობა აქ იქნება და ჩვენთან იქნება, ჩვენ რო ვიცით, მარულა აფხაზეთში, ლიხნაშთა გუდაუთაში და დაწყებული ენგურიდან ფსოუს დამთავრებით გაიხსნება დიდი პურმარილი 230 კილომეტრის სიგრძით. ყველა ხართ დაპატიჟებული. თამადა უკვე არის, საჭირო არის 15 მოადგილე და 50 პირველი მოადგილე და 50 მოადგილე. 600 მერიჭა. მე ვთხოვთ ამ ჭიქით უნდა დალიოს ამ ყანწით ყველამ. მე ამას ახლა ვიტყვი და გადავცემ და ვთხოვ ბატონ ზურაბის მოგვეფეროს ორიოდე სიტყვა გვითხრასა. ჯანმრთელად, ბედნიერად გახარებული იყავით. გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს, გაუმარჯოს მის პრეზიდენტს, გაუმარჯოს ჩვენ დაბრუნებას, გაუმარჯოს ყველა იმ ხალხს, ვისაც გული ტკივა საქართველოზე, ვინც დღეს და გუშინ და ხვალ გააკეთებს იმას, რომ გაერთიანდეს საქართველო და ჩვენ დავბრუნდეთ აფხაზეთში. თქვენს კონკრეტულ სამშობლოში, ჩვენს კონკრეტულ სამშობლოში. გაუმარჯოს სულით და გულით ამას. დამისხით ბოლომდე დავლევ ამას.